ქარაგაულში სოფელ ბორიჩი მოსახლეობამ ამბულატორიისათვის მშენებარე შენობისა და მისი მიმდებარე ტერიტორიის ჩინეთის მოქალაქეებზე გასხვისება გააპროტესტა. მათი განმარტებით სოფელში ავტობანის მშენებლობაა დაგეგმილი და ხელისუფლებამ გადაწყვიტა კომპანიის წარმომადგენლებზე აღნიშნული შენობა საოფისე ფართად გადაეცა. ადგილობრივთა პროტესტის შემდეგ ხელისუფლებამ ეს გადაწყვეტილება შეცვალა. ყოველ შემთხვევაში მოსახლეობა სოფლის გამგებელმა ასე განუცხადა. ახლა ბორითელები ამ ნათქვამის დოკუმენტურად დადასტურებას ითხოვენ. ადგილობრივთა განმარტებით ფართის გამოყენება უამრავი სხვა დანიშნულებით შეიძლება, მაგალითად ბაღის, სკოლის ან თუნდაც მცირე საწარმოს მშენებლობისათვის, რისი სურვილის ერთ-ერთ ადგილობრივს უკვე აქვს კიდეც. ნაკვეთი გაკეთდეს ისეთი რამე, რომ მოსახლეობა, ადგილობრივი მოსახლეობა 10 კაცი რო იყოს, ის მაინც დასახლდეს და თუ უმჯობესია არ გაიყიდოს, მაინც მოსახლეობის აზრი ასეთია, იმიტომ რომ საბავშვო ბაღი პირდაპირ რჩება ავტობანის გვერდით 20 მეტრში, სადაც გადის ის მშენებარე ავტობანი და იქ ის არ გამოდგება. საბავშვო ბაღისთვის ეს არის მშვენიერი ადგილი. ასევე არის სკოლისთვის ძალიან კარგი. სკოლა ძველი აშენებულია ბორიჩში, 100 წლის წინ აშენებული სკოლა და მას აუცილებლად დაჭირდება ახალი ტერიტორია. ნუ გასხვისდება და ნუ დაქვირდება. მე ძებნა იმისთვის, რომ საწავიდეთ და სადავაშენოთ და სად რა გავაკეთოთ. მაგ ჩანაფიქრი ვაკეთებ ძველი სტილით მარანს ახლა ამ წუთას ჩემ ოჯახში თუ რა მინდა ტურისტული მარნის დაგეგმა, აი ამ ოჯახში და აქ მინდა გავაკეთო პატარა მიკრო ქარხანა საწარმო. კი, აუცილებლად თავისთავა ცხადია, იმიტომ რომ ის რო გაქირავდება ის სოფელს არაფერს მოგებას არ მიცემს და მე აქ ტყემალს მივიღებ, კენკრას მივიღებ, ყურძენს მივიღებ, მაჟალოს მივიღებ და ყველას ეგეთ რაღაცებს მივიღებ და რომელიც სარგებელს მიცემ მოსახლეს. ისეთი რამე, რაც სოფელს წაადგება და სოფელში მცხოვრებ ადამიანებს რამდენიმეს მაინც დაასაქმებს. ახლა თესობის ახლა აგარ ვერ დაასაქმებენ. მოსახლეობის პროტესტ შეუერთა პარტია თავისუფალი საქართველო და მისი თავმჯდომარის მოადგილე გოგი ძულაია. მან მოსახლეობის მოთხოვნას მხარი დაუჭირა. აშენება უნდა და თუ გასხვისდება, მაშინ გასხვისდეს ისე, რომ აშენდეს რაღაც საწარმო, რომელიც სოფელს აადგება, რომელიც ადამიანებს დაასაქმებს. ესა პრეტენზია, ესა მოთხოვნა, ყველაზე სწორი და გამართლებული მოთხოვნა, რაც არსებობს, რომ მიწის დაკვეთებს მარტო ფულის შოვნით არ უნდა მივაჩერდეთ. სოფელს უნდა მივცეთ განვითარების საშუალება და სოფელს უნდა მივცეთ შენარჩუნების საშუალება, ადამიანების დაბმის საშუალება უნდა ქონდეს სოფელს. თუ რა იქნება მომავალში და შეასრულებს თუ არა მთავრობა მოსახლეობისთვის მიცემულ პირობას, ამას ნეგატივი ისევ გადაამოწმებს. ფაქტი კი ერთია, საქართველოში სოფლები იცლება და მიწების გასხვისება ამის არა ხელის შემშლელ, არამედ პირიქით, ხელის შემწყობ ფაქტორს უფრო წარმოადგენს.